მოგესალმებით, ეთერში ამედია კავშირი ობიექტივი, მე გახლავართ ამ საათის წამყვანი რუსი კომუნლაძე, კვლავ გიბრუნდებით გადაცემათა ციკლით, რომელიც ეხება საგარეჯოს რაიონის შუალედურ არჩევნებს და წარმოგიდგეთ ქალბატონ თამარ ხიდაშანს, ქართული ოცნების კანდიდატს ნომერ 51 საგარეჯოში. თამარ, მოგესალმები კიდევ ერთხელ. მოგესალმებით რუსა, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ და ასევე ობიექტივს ეთერის დათმობისთვის. რა თქმა უნდა, მე წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის კიდევ ერთ დღევანდელ სტუმრებს, საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბუჯეტო კომიტეტის პირველ მოადგილეს ბატონ ნოდარე ბანოიძეს. ბატონო, და მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოგზანდით დღეს ქალბატონი თამარის მხარდასაჭერად და ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს დღეს სტუდიაში, ასევე ბატონი ლევან ტიგინაშვილი, საგარეჯოს საავადმყოფოს ჯო ჰოსპიტალის მიანოგინეკოლოგიის მიმართულების ხელმძღვანელი. ბატონ ჯევან, მოგესალმებით და დიდი მადლობა რომ მოგზანდით ქალბატონი თამარის მხარდასაჭერად. მე გეტყვით რომ ჩვენ კიდევ შემოგვიერთდებიან სტუმრები სამწუხარო საცობების გამო, ისინი აგვიანებენ, თუმცა ძალიან მალე მოვლენ ეთერში და რაც მთავარია, ოჩახ მაგათ ვაშკაცობას რომ ეთერში მოვიდნენ ობიექტივის პირდაპირ ეთერში და ისაუბრეს. ჩვენ დასამალი ნამდვილად არაფერი არა გვაქვს. ობიექტივს ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ დაგვითმო ეთ პირდაპირი ეთერი და ჩვენ საშუალება გვაქვს ქალბატონი თამარი ამ ეთერიდან წარუდგინოთ მაყურებელს. ეს იყო წინა გადაცემის შემდეგ გამართული ინტერაქტიული გამოკითხვაში მოქალაქის განცხადება. მოკლედ დღეს ამ ეთერში ზარები აუცილებლად ჩემოვა, აუცილებლად საინტერესო თემებზე ვისაუბრებ და გავცემთ ყველა იმ საინტერესო კითხვას პასუხს, რომელიც ობიექტივის მაყურებელს საგარეჯო შუალედურ არჩევნებთან დაკავშირებით აინტერესებს. ამ ეტაპზე უკვე წარმოგიდგენ ჩემოგვიერთა ბატონი ზიაძე ძიგური, საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი. მე დიდი ხანი არ მინახავს, მოგესალმებით ბატონ ზიაძე. როგორ ძანდებით? მადლობა ყველაფერს. დიდი მადლობა რომ მოგზანდით დღეს და კოალიციის სახელით ქალბატონ თამარს დაუჭერთ მხარს. პირველი კითხვით მე გადავალ ბატონ ნოდარე ბანოიძეს. ან ბატონ ნოდარ, როდესაც ქალბატონი თამარის კანდიდატურა დააყენეს, პირველ რიგში გაისმოდა სწორედ ეს საკითხი, ის რესპუბლიკელი ის არ უნდა კოალიციაში, მაგრამ ბატონმა გიგლა აგულაშმა რომ ეს წინაგადაცემის სტუმარი იყო, ძალიან მკაფიოდ ახსნა რომ ეს იყო ძალიან დიდხანს დიდი მშველობის შემდეგ შეჯერებული კანდიდატი ქალბატონი თამარი და გააკეთა აქცენტი კვალიფიკაციაზე, გამოცდილებაზე, ძოლის უნარიანობაზე და ამიტომ არჩია კოალიციამ ქართულ მოწნებამ ქალბატონი თამარი. რატომ ესეთი აგრესია რესპუბლიკელებს მიმართ? რა საშეოთა კოალიციაში? ვერ გეტყვით, მე ვერ ვიტყოდი ახლა აგრესია. 25 წელია დაახლოებით, რაც ვარ ამ პარტიის წევრი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული ადამიანთა ერთობა და ჩემთვის ეს ჩემი ცხოვრების ძალიან სერიოზული ნაწილია. მე არ მესმის, არასოდეს არ მესმოდა არგუმენტები, როდესაც რესპუბლიკელების მიმართ თქვათ გარკვეული, თქვათ უარყოფითი, თქვათ დამოკიდებულებები იყო, იმიტომ რომ არგუმენტის გარეშე ადამიანმა შეიძლება თქვას ნებისმიერი რა. ჩვენ ამდენი წელია აქვეყნისთვის ვიხსვით, შრომობთ, არ მგონია ჩვენ ვინმე შევეკამათოს თქვათ იმაზე, რომ თქვათ კვალიფიკაციის ნაკლებობა შევეკამათოს, თქვათ პატრიოტიზმში, ან და როდესაც ქვეყანა სჭირდება ამ მომენტში, ჩვენ როდესმე უკან დაგვეხიოს, ან და არ ვიყოთ იქ, სადაც ალბათ ყველაზე უფრო საჭიროა. ამიტომ ბუნებრივია, როცა კოალიცია არჩევდა კანდიდატს, რა საკვირველია დღეს ჩვენ ყველაზე დიდი პრობლემა ამ ქვეყანაში, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა არის თქვათ კვალიფიციური ხალხის ნაკლებობა. და ნამდვილად აღარ მითუმეტეს პარლამენტში, მაგალითად პარლამენტში, როდესაც ბოლოს სამი იურისტი შემოვიდა, ეს იყო ბატონი კახიანი, ქალბატონი თამანგორძე, ბატონი პაადა გეკნაველიძე, ეხლა მნიშვნელოვნად გაძლიერდნენ გარკვეული ფლანგები, ხო? ასია ნებისმიერი ყველა მე ესე იგზენით, რაოდენ კარგია, თორსა ვთქვათ კვალიფიციურ ადამიანს ანაცვლებს ასევე კვალიფიციური ადამიანი. ჩვენ საკმაოდ ასე ვთქვათ არ იყო ეს უმნიშვნელო დანაკარგი პარლამენტსაც, როდესაც ესეთი კვალიფიციური რუსი როგორ ალბათონი თინახი და შელია ვთქვათ წავიდა პარლამენტიდან ძალიან ესე ვთქვათ საპასუხისმგებლო საქმეზე და ამ დროს ასაკვირველია ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი კოალიციის სწორედ ის იყო რომ კვალიფიციური ადამიანები შეგვეჭი. ეხლა ქალბატონი თამარის კვალიფიკაციაზე თუ ვინმე შეიძლება კონდეს გასხოვებული აზრი და ამ საქმეში მე მგონი მტერის და მოყვარეს ერთად უნდა იყოთ, იმიტომ რომ მიუხედავად მისი ახალგაზრდობისა ერთ ნახევარი ათეული წელია, რაც ჩვენ თვალს ვადევნებთ მის შრომას, მის მოღვაწეობას და მათ შორის ძალიან რთულ უბნებზე. აქედა გამომდინარე, იყო ძალიან გონიერული ჩემიაც და ერთ-ერთი გონიერული გაზრდილება, რაც მიიღო კოალიციამ. ალბათ საგარეჯოსთან დაკავშირებით. ბატონო, და შევახსენებ მაყურებელს წინა ეთერში ჩვენ ვისაუბრებთ ქალბატონი თამარის ბიოგრაფიაზე. ქალბატონი თამარი იყო სწორედ მაშინ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე, როდესაც 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ გავიდა რუსული ჯარი ოკუპირებული ტერიტორიის გარკვეული ნაწილიდან და აი ამ სოფლებში პირველად თამარი და მისი კოლეგა იურისტები ჩავიდნენ მოკრიბეს მტკიცებულში.
ბულებები და შემდეგ ეს მტკიცებულებები სკელკანია ციგნა შეიკრა ასე ვთქვა და გადაიგზანა ჰააგის სასამართლოში რამ წლების შემდეგ 7 წლის მერე ეს დაბრუნდა ეს იკეთე საქართველოში და დღეს ჰააგის სასამართლო გამოიძიებს და ჩაიდინეს თუ არა ქართველების წინააღმდეგ ეთნიკური დანაშაული და მოხდა თუ არა მათი ეთნიკური წმენდა და ამ ტერიტორიაზე და ეს არის ქალბატონი თამარის დამსახურება როდესაც ჩვენ ამ ყველაფერს ვაპროტესტებდით ტელეეთერებიდან ბატონი ზვიადი დამეთანხმება ქალბატონი თამარი ძალიან სახიფათო ტერიტორიაზე ჩადიოდა იქ სადაც დანაღმულიც იყო ნაომარი იყო ეს ტერიტორია არეშნოდა ამ ადამიანებს და ქმნიდნენ მტკიცებულებებს ეს არის დიდი სახელმწიფო საქმე გაკეთებული ალბათ ზვიადი დამეთანხმებით და ვიდრე თქვენ მხარდაჭერას გამოაცხადებდნენ ქალბატონი თამარის მიმართ მე მინდა ერთი რამე ვთქვა კოჰაბიტაციაზეც გამეცდა უცვლელად პასუხი მე ვიცი რომ ამეთანხმებში ეს კითხვა დაისმევა და კოჰაბიტაციას მინუსად უთლიან ხელისუფლებას რატომ იყო საჭირო რის მიმართ იყო ეს კოჰაბიტაცია საჭირო და ზოგადად ქალბატონმა თინახიდაშვილმა განაცხადა რომ სისტემური დანაშაულებებია ჩადენილი და ადამიანებს არ უნდა ქონდეთ ამდენი კითხვის ნიშანი დარჩენილი თქვენ რას იტყვით ამ ეტაპზე პირველ რიგში რაც მინდა ვთქვა რომ ჩვენი კოალიცია შედგება 5 პარტიისაგან 6 პარტია იყო ამჟამად არის 5 პარტია მე კონსერვატიული პარტიის წარმომადგენელი გახლავართ ვართ კოალიციაში და მინდა განვაცხადო და ვთქვა ცალსახად რომ თამარი არის 5 პარტიის ძალიან სერიოზული და დიდი კონსულტაციის შედეგად შერჩეული კანდიდატი ჩვენი კოალიციისგან. ჩვენ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რომ ქალბატონი თამარი იქნება ჩვენი წარმომადგენელი, როდესაც სტარდება კამპანია და ამ კამპანიას აქ ლაიტმოტივად გაზევს აი რესპუბლიკელების კანდიდატი. არ არის რესპუბლიკელების თამარი არის ჩემი კანდიდატიც, არის ფორუმის კანდიდატიც, არის კანდიდატი ქართული ოცნების თვითონ ძირითადი პარტიის და არის ბრეწველთა პარტიის მხრიდანაც. ეს მე ვფიქრობ, რომ შუალედურ არჩევნებში ჩვენი კამპანია ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შედის ახლა გადამწყვეტ ფაზაში, კვირას არის გადაწყვეტილი ჩვენ მივიღეთ კოალიციაში ასეთ გადაწყვეტილება, რომ კოალიციის ლიდერიდან დაწყებული და ყველა კოალიციის წარმომადგენელი საგარეჯოში ჩადის თამარის ხარდასაჭერად, ჩვენ იქ ესე იგი გვექნება საგარეჯოს ცენტრში შეხვედრა და ვფიქრობ, რომ ამ კითხვას ერთხელ და სამუდამოდ თუ ვინმეს გაუჩნდა ასეთი ტიპის კითხვა, ამ კითხვას უნდა გაესვას პასუხი. ეხა რასაც თქვენ ბრძანებთ, თუ რა იყო და რატომ არ იყო დაუშვათ უფრო რადიკალური ზომები გატარებული დამნაშავეების მიმართ, რომლებიც იყვნენ ხელისუფლებაში. ბატონო, ზედ მაფათეთ მობილურზე ზარია, როგორც გეუბნებიან, მე დამავიწყდა თავიდან გამომეცხადებინა, რომ ყოველ 15 წუთში ერთხელ ჩვენ ველოდებით ზარს პირდაპირ ეთერში, ნახევარი წუთი იმისთვის, რომ დასვათ ყოველთ კითხვა. მოსაზრებები და შეურაცხყოფები მე იმედი მაქვს რომ მაშინვე იქნება ტელე როგორც შეთანხმებული გვაქვს ობიექტივის ხელმძღვანელობასთან მაშინვე იქნება გადაშული ეთერიდან. მაშასე გისმეთ პირდაპირ ეთერში ხართ. ანუ გამარჯობა. მოგესალმებით. მე შეურაცხყოფებს გვაკეთებს თვითონ ხელისუფლება ასე რომ მე არავის შეურაცხყოფას არ ვაკეთებ. ახლა რამე და გითხათ. იმა ინაშვილს აქვს ლომიცილი მაშინ რომ დღეს აკვია კოალიციაში შემოვალი სუბიექტები რომ არის ესეთი და ჩემს აზრით საერთოდ დავნა დაეყენებია ხელისუფლებას კანდიდატი რა მოხდებოდა მაგალითად ანუ თქვენ კითხვა მდგომარეობს შემდეგში რატომ დააყენა ხელისუფლებამ კანდიდატი დიდი მადლობა არა უკაცრავად ნახევარი წუთი გაქვთ დრო მე ძალიან მთხოვ დაიცავით ზუსტად ეს დრო იმიტომ რომ სხვებსაც მიეცეთ ეთერში შემოსვლის საშუალება რატომ დააყენა ხელისუფლება მაინც კანდიდატი როდესაც იმაინაშვილს მიუძღვის დიდი წვლილი თქვენ იცით რომ პარტიათა მთელმა რიგმა გამოაცხადა ბოიკოტი შუალედური არჩევნების მიმართ. როცა ქალბატონმა ირმამ დააყენა თავისი კანდიდატურა, ეს იყო ცალსახად ადასტურება იმის, რომ ქალბატონმა ირმამ და პატრიოტთა ალიანსმა განაცხადა, რომ მათ კონკურენტული არჩევნების პრობლემა არ აქვთ, ასე ვთქვათ. და მე ვფიქრობ, რომ ეს არჩევნებით შუალედურით სწორედ იმიტომ არის ახლა დიდი ინტერესის და დიდი დაკვირვების საგანი, რომ სწორედაც რომ კონკურენტული არჩევნებია და ეს მნიშვნელოვანია. კონკურენტულ არჩევნებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ საგარეჯოს რაიონისთვის. რაც მეგონი არც ქონია ბატონო ზვიად თქვენს კიდე ხალი არჩევნებში მონაწილეობა. როგორ არ ქონია ახლა 2012 ყველგან კონკურენტული არჩევნები. თავისუფალი გარემო რა თქმა უნდა არ ქონია, ეს ომი იყო და არა ესეთი რაღაცა ცივილური არჩევნები ჩვენ არ ჩაგვიტარები 2012 წელს. კი გადაბარება იყო თავისთავად სწორი და კარგი მოვლენა, მაგრამ გადაბარებამდე რამდენი ქვების როლა იყო, რა იყო, რა უბედურება იყო, ეს ახლა ყველა ძალიან კარგად გვახსოვს. ამიტომ
მე ვფიქრობ, რომ ახლა როცა ბატონი ამბობს, რომ აი დაგეთმოთ, ასე ვთქვათ, ეს ერთი ოლქი და არ დაგეყენებიათ, ეს პოლიტიკაში ასეთი რამ არ ხდება და თუ ხდება, სწორი არაა, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ პოლიტიკის თავი ერთ-ერთი სწორედ მამოძრავებელი არის კონკურენტული, ესე იგი, პროცესები და ეს კონკურენცია მიდის და საგარეჯოსთვის არის კარგი მეთქი, რას ვამბობ, ახლა ამითი მინდა ვთქვა, რომ ყველა თემა, რომელიც საგარეჯოს აწუხებს კონკურენტული არჩევნების დროს, იხსნება გამოდის კანდიდატების წინაშე გადასაწყვეტა, თავიანთი გეგმები, პროგრამები უნდა ჩამოაყალიბონ და მე ვფიქრობ საგარეჯო ამით მხოლოდ მოგებული დარჩება, რომ ასეთი არჩევნებია. რაც შეეხება ახლა პროგნოზებს, მე რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ ჩვენი კანდიდატის სიძლიერეშიც, მის გამარჯვებაშიც. ჩვენ ალბათ გვექნება შესაძლებლობა, თუ რატომ არ ამაში დარწმუნებული, ამასთან დაკავშირებით მე ორიოდე სიტყვა მოგახსენოთ და თუ შეიძლება ვიტყვი იმაზეც, კოჰაბიტაცია და თემაზეც, ესე იგი, ჩვენ თუ აკვირდებით, ხელისუფლება არის ორმაგი დარტყმის ქვეშ. ერთი მხრიდან დაწყებული ევროპის სახალხო პარტიიდან, დამთავრებული კიდე ნაციონალების ბევრი მეგობარისგან არის ძალიან სერიოზული ყვირილი და ხმაური ჩვენს მიმართ, რომ ჩვენ გვაქვს შერჩევითი სამართალი, რომ ჩვენ ვაპატიმრებთ პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებს, რომ ასე არაფერი მსგავსი არ მომხდარა. მე მინდა გითხრათ, რომ მივიღეთ გადაწყვეტილება, როცა მოვედით ხელისუფლებაში, ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ თემები, რომელიც ეხება დანაშაულებებს, წინა წლების, ესე იგი, საშინელებებს, რომელიც ხდებოდა, გახსნას პროკურატურამ და გადაიმჟელოს სასამართლომ ამაზე. ამ სასამართლო და პროკურატურის, ესე იგი, საქმიანობის შედეგად მივიღეთ ის, რომ მიხეილ სააკაშვილის მიმართ, მერაბიშვილის მიმართ, ახალაიას მიმართ, უგულავას მიმართ და კიდე არის რამდენიმე ადამიანი, ბევრი არ არის გეთანხმებით, მაგრამ საკვანძო ფიგურები, ვინც იყვნენ ამ დანაშაულის სათავეში, იძებნებიან ის ადამიანები, რომლებიც იმ საშინელებების შემოქმედები იყვნენ, რომელსაც ჩვენ, ესე იგი, კიდე ვერ მოვიშორეთ და არ ვიცი, აი რამდენ ხანი უნდა ვიცხოვროთ ჩვენ, რომ აი ესეთი სიბინძურე თან არ დაგვდევდეს მუდმივ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ამიტომ ეს, რაც იყო გასაკეთებელი, სასამართლო და პროკურატურა თავის სიბრტყეში აკეთებს, აქ პოლიტიკურ ანგარიშწორებაზე ლაპარაკი არ არის და მეორე მხარე არის, რომელიც ესე გეუბნება, რომ ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ უნდა მასობრივი უნდა წასულიყო, ასე ვთქვათ, პასუხისგება საქმეზე. მაგრამ ასეთ შემთხვევაში ჩვენ დავამსგავსებოდით თვითონ მიშა სააკაშვილს, რომელიც თუცა მოვიდა ხელისუფლებაში, რა გააკეთა, მე გაგახსენებ, მოსამართლეებს რამდენიმეს, ესე იგი, რაღაცა მოუწყვეს და დააპატიმრეს, პროკურატურა მთლიანად თავიდან ბოლომდე ხელში ჩაიგდო, მედიაზე სრული კონტროლი მოიპოვა და რასაც უნდოდა იმას აკეთებდა შემდეგ და მთელი მოსამართლეთა კორპუსი შეცვალა. ჩვენც იგივე ალტერნატივის წინაშე უნდა გაგეშვა ყველა მოსამართლე, ყველა პროკურორი და ამას ვერ გაუშვებდი სამართლებრივი გზით, ეს უნდა გაგეშვა ძალით, ეს უნდა გაგეკეთებია ის, რასაც აკეთებდა მიშა სააკაშვილი და ჩვენი ხელისუფლება იდგა იმ შესაძლებლობის თუ საშიშროების წინაშე, რომ ჩვენგან გამოსულიყო მიშა სააკაშვილი ორი. ეხლა ხშირად ისმის, აი თქვენ რუსთავი ორის მიმართ რას აკეთებთ? არაფერს არ ვაკეთებთ, ხალხო, რას ვაკეთებთ? სასამართლო პროცესი მიდის ქიბარხალვაში, რომ დაიწყებდა დავას თავისი წილის დაბრუნებაზე და დაოწებული აქვს მუდმივად, ვისთვის არის ეს მოულოდნელი და ვისთვის იყო ახალი, რუსთავი ორისთვის, ნაციონალური მოძრაობისთვის, რა ვიცი, იმ დამკვირვებლებისთვის, რომელიც აქ აკვირდებოდნენ მედიაში რა ხდებოდა თუ რაზე არის, ესე იგი, საუბარი. არაფერი მსგავსი არ არის. ჩვენ წავედით რთული გზით, ესა რთული გზა, რომელიც ყველა მხრიდან კრიტიკას იმსახურებს, მაგრამ ესა ერთადერთი და სწორი გზა იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თამარის თვითონ, რომელიც არის ჩვენი პოლიტიკური გუნდის წევრი უკვე, არის სწორედ ამ გზის მომხრე, რომ ჩვენ ევოლუციურად თანდათან ძნელი გზით, დემოკრატიული მეთოდებით განვავითაროთ ქვეყანა, სახელმწიფო ინსტიტუტები, მივდივართ ამ მიმართულებით. მეც ფიქრობ და გიერთდებით მოსაზრებაში, რომ ვიდრე დაბრუნდებით იმ შორისძიების და მხედრიონის ეპოქაში, როცა იწოდა თბილისი და იწოდა მთელი საქართველო, ჯობს ჩვენ ვიყოთ შემოვლითი გზით, ვიაროთ უფრო სწორად და განვავითაროთ დემოკრატიული ინსტიტუტები, დემოკრატია ზოგადად ქვეყანაში. შემოგვიერთდა ყველაზე მითუმეტე საკერძო ცოცხალი ფაქტი, შემოგვიერთდა წინა ხელისუფლების პატიმარი ბატონი ზვიადითავად იყო და შემოგვიერთდა წინის წინა უფრო სწორად და წინა ხელისუფლება სააკაშვილის ხელისუფლების პატიმარი ყველაზე ახალგაზრდა გიორგი ზარეკიძე. გიორგი თამუნას საარჩევნო კამპანიაში არის დიდი ხნის ჩართული. გიორგი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი და თინა თიხი და შელი სიტყვებს გამემეორებ, რომ ძალიან დიდი ვაჟკაცობა იყო შენი მხრი და როცა ამდენი გაწამა იმ რეჟიმმა, შეინარჩუნე ადამიანობა და არ გახდი შურის მაძიებელი. მე მინდა დავიწყო იმ შეხვედრებით. თამარ, თქვენგან დავიწყებ.
ძალიან მინდა მოვყვეთ იმ შეხვედრებზე, რა შეხვედრებიც გაქვს ზოგადად საგარეჯოში, იმიტომ რომ ხშირად არის ესეთ შენიშვნები Facebook-ზეც, ობიექტივის ეთერიდანაც გამიგონია მე ეს ამბავი, რომ თითქოს რაღაც უჭირს სახელისმწიფო კანდიდატს. მე პირიქით, რასაც გაკვირდებოდი, ძალიან თბილი შეხვედრები გაქვთ ხიმილიანი ამ ადამიანებთან, გიორგიც დამეთანხმება და მინდა რომ ეხლა მომიყვეთ ორივე, რა ხდება ამ შეხვედრებზე. თქვენ ხომ შეხვედრებზე ბევრჯერ იყავთ. სანამ შეხვედრებზე ვისაუბრებ ქალბატონორსა, მინდოდა გამომეყენებინა ეს შესაძლებლობა, საგარეჯო სახალხო თეატრმა გაიმარჯვა თეატრების ფესტივალზე, სპეციალური გრან-პრით დაჯილდოვდა და მე მინდა მთელ საგარეჯოს და საგარეჯო სახალხო თეატრს განსაკუთრებით ამ ეთერის საშუალებით მივულოცო ეს გამარჯვება. ეს თქვა იმედი მაქვს რომ ეს იქნება გაგრძელდება ის წარმატებული გზა რომელსაც ეს თეატრი ახორციელებს. რაც შეეხება ვეცდებით მე მგონი ყველა ძალიან საინტერესო და ეს თემა ხო თქვენ შეკითხვებს შეხვედრები შეხვედრები არის ძალიან პოზიტიური ვიტყო დღეს მოვდივარ უდაბნო სოფელ უდაბნოში გვქონდა შეხვედრა სადაც ვიცით რომ მოსახლეობას აწუხებს ძალიან სერიოზულად წყლის პრობლემა მიუხედავად ამისა განწყობა იყო საკმაოდ პოზიტიური ისინი აცნობიერებენ კიდევ ერთხელ აღნიშნეს ის რეფორმები რაც განხორციელდა ხელისუფლების მხრიდან ის პროექტები რომელიც უშუალოდ ამ სოფელში მოხდა და შესაბამისად განწყობა ისევე როგორც ძალიან ბევრ სხვა სოფელში და უშუალოდ ქალაქ საგარეჯოში შეხვედრების დროს არის ძალიან თბილი და პოზიტიური. რა თქმა უნდა, მოსახლეობას აქვს წუხილები, ის რომ რაღაცეები ბოლომდე არ არის მიყვანილი, ის რომ თქვათ რეფორმები შეიძლება ცოტა შენელებული ტემპით მიმდინარეობს, მაგრამ ყველანი აცნობიერებენ იმას, რომ ჩვენ არ სამწუხაროდ და არ ვართ მდიდარი სახელმწიფო, ჩვენ მოგვიწია პრიორიტეტების დალაგება და მთავარია ყველანი ვთანხმდებით იმაზე, რომ ხელისუფლებამ პრიორიტეტები სწორად დაალაგა. მე მაცნობებენ, რომ ზარია ეთერში, დიდი თხოვნა მექნება, რომ ყოველ 15 წუთში ერთხელ შემოუშვათ ზარი, მე მგონი ცოტა უფრო ადრეა დღეს ეს ზარი შემოშვებული. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გაიხარეთ, საგამომშვიდობით. მოგესალმებით. ბატონო ზვიად და კოალიციას დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ მიღწევებისთვის, რომ თავისუფალ ეთერშიც კი შეიძლება თავრობის საწინააღმდეგო აზრი გამოხატოს ადამიანმა, ეს არის უდიდესი მიღწევა, რასაც დღესდღეობით ყურადღებას ვერ ვაქცევთ. მადლობა მთელ კოალიციას, მაგრამ ისევე მინდა ვუთხრო, რომ დაანგირსეული კანდიდატი ხავთ, როგორ ვთქვა, მოწინააღმდეგე მხარეს ირმა ინაშვილი. კითხვა რა შემდგომარეობს, გვესმის ჩვენ ვაფასებთ კანდიდატ ირმას. კითხვა არაფერში არ მდებარეობს, გაიხაროს ორივე, მაგრამ ხალხი აირჩევს ირმა ინაშვილი. რა თქმა უნდა, ხალხი აირჩევს ვინ იქნება ეს კანდიდატი და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს იქნება 51 თამარხი და შელი. მოდით გავაკეთოთ ხალხის განწყობაზე საუბარი. 15 წუთის შემდეგ მე ველოდები კიდევ ერთ ზარს ეთერში. კი ბატონო, თუ შეიძლება რომ გავაგრძელოთ, აქ შეკითხვაც შეიძლება ასე ვთქვათ ფონად დაუდოთ. რისი თქმაც მინდა, წინა საარჩევნო კამპანია, ჩემი აზრით, მე არასამთავრობო ორგანიზაციაში მუშაობის დიდი გამოცდილება მაქვს, ვაკვირდებოდით არჩევნებს ძალიან ბევრი წლების განმავლობაში და ჩემი აზრით ეს წინა საარჩევნო კამპანია მიმდინარეობს უპრეცედენტოდ სამართლიან და თავისუფალ გარემოში. ჩვენს ოპონენტებს აქვთ ძალიან თავისუფლად შეხვედრების ჩატარების საშუალება, მოსახლეობასთან ამომრჩევლებთან შეხვედრების საშუალება, ისინი შეუზღუდავად სარგებლობენ სატელევიზიო ეთერით, მათ შორის ამ ტელევიზიის ჩათვლით და წინააღმდეგობას არაწყდებიან. ჩვენ მოვისმინეთ წუხილები იმასთან დაკავშირებით, რომ სახელისუფლებო კანდიდატი ამ შემთხვევაში მე ვიყენებ ადმინისტრაციულ რესურსს, რასაც პრინციპულად არ ვეთანხმები. ჩემი კამპანიის დროს ჩემს კანდიდატურას მხარს უჭერენ პოლიტიკური თანამდებობის პირები, რაც არ წარმოადგენს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას, ეს არის პოლიტიკური რესურსის გამოყენება. ყველა ის პირი, რომელიც მონაწილეობს ჩემს წინასაარჩევნო კამპანიაში და მხარს უჭერს ჩემს კანდიდატურას, არიან სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირები, რომელთაც არ ეკრძალებათ წინასაარჩევნო კამპანიაში მონაწილეობის მიღება. მიუხედავად იმისა, რომ სახელისუფლებო კოალიციის მიერ დაყენებული კანდიდატი ვარ, მე ვფიქრობ, რომ კამპანიაში მაქვს შეფერხებები, მაგალითისთვის, რომ დავასახელოთ, ჩემი პლაკატები, რომელიც საგარეჯოში და სოფლებში გავაკარით შესაბამის ადგილებზე, რომელიც ნებადართულია, სულ რაღაც ნახევარი საათის შუალედით იხევა ხოლმე. თუმცა, როგორც ხვდები, ჩემი ოპონენტების წინასაარჩევნო აგიტაციასთან სააგიტაციო მასალას ასეთი პრობლემა არ აქვს. ეს ძალიან თვალნათელია, ძალიან დიდი წუხილი და დანანებით მინდა აღნიშნო, რომ კონკურენცია ამ დონემდე დავიდა, რომ წინასაარჩევნო პლაკატებს და ამ სააგიტაციო მასალას ემტერებიან, ასე ვთქვათ. კიდევ ერთი
საინტერესო ტენდენცია გამოიკვეთა ამ შეხვედრების დროს, ჩემი ოპონენტის მომხრეები, შტაბის წარმომადგენლები ესწრებიან ჩემ შეხვედრებს თავისთავად. ეს ძალიან, ასე ვთქვათ, საინტერესო ფენომენია, ალბათ ისინი საინტერესოს მოსმენას ელიან. უბრალოდ სამწუხარო ის არის, რომ ისინი არ გვაძლევენ ხანდახან საშუალებას, რომ უშუალო კონტაქტი გვქონდეს ამა თუ იმ სოფლის მოსახლეობასთან, რომელსაც ჩვენ ვხვდებით. ჩვენ მივდივართ შესახვედრად კონკრეტული ჯგუფის, კონკრეტული სამიზნე ჯგუფის სოფლის პრობლემის მოსასმენად და ამ ოპონენტის შტაბის წარმომადგენლები ამ შეხვედრეს, ამ შეხვედრას ხელს არ უწყობენ, ასე ვთქვათ. თუ ეს შეხვედრებზე და თუ რაღაც საკითხები არსებობს, დავამთავრებ ამას, თუ რაღაც მწვავე საკითხები არსებობს, კითხვები არსებობს, მე არაერთხელ მითქვია, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მე მზადვარ დებატებისთვის ქალბატონ ირმა ინაშვილს მისი ტელევიზიის ეთერიდან კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ დაჯდეს ჩემთან ერთად დებატებში. ჩვენ გვქონდა ამის გამოცდილება, თუმცა ერთ-ერთი ბოლო დებატის შემდეგ ქალბატონ ირმა ჩემთან დებატებში დაჯდომაზე უარსაცხადებს, რაც ჩემი აზრით ძალიან სამწუხაროა. მოდი ნუ გადავიტანთ ამას სხვა ფორმატში, დავსხდეთ კანდიდატები ერთმანეთის პირდაპირ და ნეიტრალურ ტერიტორიაზე სამართლიან პირობებში ვიდებატოთ. სხვათაშორის ძალიან ცუდი აღქმა ქონდა, მე მინდა ვთქვა, როდესაც ქალბატონი ირმა თავადვე თქვა, რომ შემოიჭრა სერგენკოსთან, ბატონ ჯანდაცმისთან შეხვედრაზე თვითონ ექიმებში, მე მინდა რომ მკითხო ჩვენს წარმომადგენელს, დღეს ჯო ჰოსპიტალის მიანუ გინეკოლოგის მიმართულების ხელმძღვანელს, ბატონ ლევანტი გინაშვილს. ბატონ ლევანტი, თქვენ ძანდებოდით იმ შეხვედრაზე და მოდით მაშინ ვთქვათ, აი როგორ აღქვას მაყურებელი არ არის, მსმენელი, ამორჩეველი, როდესაც რაღაც შეიჭრები, რაღაცას ცდილობ, რომ ჩაშალო ის, რაც არის დაგეგმილი. როგორ აღიქვით მაშინ ექიმებმა ეს ყველაფერი? თქვენგან არის ძალიან საინტერესო ამის ხსნა. ხო, თვითონ სიტყვაშივეა პასუხი, როდესაც ქმედებას ქვია შეჭრა, იქ უკვე კომენტარის გაკეთება აღარ არის საჭირო და რა თქმა უნდა, როგორც ქალბატონმა თამარმა ბრძანა, სჯობია რომ დებატები ცივილურად და ესე გაერკვეს ყოველივე ხალხის თვალწინ და ხალხის წინაშე. ანუ თქვენ გირჩევნიათ, როგორც იგი თამამრჩეველს ამ შემთხვევაში საგარეჯოს რაიონის, დაინახოთ ამ კანდიდატები ცივილურ დებატებში, სადაც თავის აზრს გამოხატავენ, ვიდრე ახლა ერთი შეჭრას, მეორეს შეხვედრას და მეორე მესამის და ასე შემდეგ იყოს არეული. ფორმაა და ყველასა ნორმალურ ადამიანს ალბათ ასე ურჩევია, რომ ასე გაერკვეს სიმართლე. და მაშინაც მე რო ჩვენც გვესაუბრებოდნენ და როგორც ვატყობთ, ასეთ ტიპის შეჭრები არასოდეს არ აღიქმება კარგად. ჩვენ ამ ეტაპზე, როდესაც ხა ვინმე შეიძლება თქვას, რომ ჩვენ შემოვიჭერთ ობიექტივის ეთერში, არა, ჩვენ ცივილურად დავპატიჟეთ, მივიღეთ ეს შეთავაზება ასევე ცივილურად და ამიტომაც მოვედით. ჯობს რომ აი ესეთი ტიპის ურთიერთობებში გადავიყვანოთ იმას, რაზეც ქალბატონი თამარი ამბობდა, ურთიერთობები გიორგის უნდა და რაღაც მოგესალმებით. დავამატებ იმას, რომ ოდესაც ჩვენ ამომრჩეველს ხვდებით, მაგალითად გუშინ ერთ-ერთ სოფელში, ოდესაც ვისმენდით ამომრჩევლის პრობლემებს, საუბრობდით, ჰქონდა დიალოგი, ჩვენი ოპონენტის შტაბის წარმომადგენლები მოდიან, იღებენ კამერით, კამერით იღებენ, რაც უხერხულ სიტუაციას ქმნის და თვითონ იმ ამომრჩევლების შეურაცხყოფა, რომელთანაც ჩვენ რეალურად მივდივართ, იმიტომ რომ მოვისმინოთ მათი პრობლემები და შემდეგ უკვე სამოქმედო გეგმა დავსახოთ და კარგი იქნება თუ თავს შეიკავებენ ამგვარი მოქმედებებისგან, მაგრამ როდესაც ალბათ უკვე ფიქრობენ, რომ მათ ამარჩევნებში არ აქვთ გამარჯვების შანსი, მიმართავენ ასეთ ხერხებს და ჩვენ საგარეჯოებმა მოსახლეობამ უბრალოდ კარგად იცის უკვე რომელი არჩევანის წინაშე დგას, ვისკენ უნდა გააკეთოს სწორი არჩევანი, იმიტომ რომ ქალბატონი თამარი არის სწორედ ისეთი კვალიფიციური კადრი, როგორიც უნდა იყოს საქართველოს პარლამენტში წარმოდგენილი და საგარეჯო ხალხს აქვს ძალიან კარგი არჩევანი, რომ მათი წარმომადგენელი იყოს ისეთი კვალიფიციური და ისეთი პროფესიონალი, როგორიც არის ქალბატონი თამარ ხიდაშელი და დაიცვას თითოეული საგარეჯოელის უფლება ზოგადად პარლამენტში და ყველგან. ბატონზე ჩიძლმე ჩაგიკითხოთ, მე მივხვდით, რომ თქვენ გინდათ კომენტარი გაკეთებინათ. არაერთი შეჭრის მოწმეც ხართ, არაერთი პროტესტი თავადაც გაგიპროტესტებიათ, მე ვიდა, მაგრამ აგიკეთებს, შევჭრილო არ კიდეც მე თავად, მაგრამ მოდი სხვა რამეზე ვთქვათ, როდესაც არჩევნების ჩატარების შესაძლებლობა არ ქონდა, ეს ერთი ფორმაა, როდესაც ახლა ყველა ვამბობთ, ეხლა თუ ვინმე მეტყვის მე, რომ ან საგარეჯოში, ან ამ ბოლო ორ არჩევნებზე, ან შემდეგ არჩევნებზეც
ვინმე ემუქრება, ვინმე სოციალურ დახმარებას მოგიხსნით, თუ ხელისუფლებას არ მიცემ ხმას. Ან ვინ ემუქრება ვინმეს, რომ შვილს დაგიჭერ, ნარკოტიკს ჩაუდებ, თუ არ მიმუშავებ ჩვენზე. Თუ ვინმე პატიმრებს ეუბნება, 500 ხმა თუ არ მომიტანე, შენ პატიმარშვილს გარეთ გამოუშვებ. Თუ არის კიდე პოლიცია მიდის ვინმესთან და ეუბნება, იმას მიეცი ხმა, ამას მიეცი ხმა, თორე ამას გიზამ, იმას გიზამ. Ეს ხო დამთავრდა, ეს ჩავაბარეთ. კარუსელების თემა დამთავრდა, ხახო, ყველაფერი დამთავრდა. ამიტომ მე ერთ რამეს ვიტყვი, ის რომ ჩვენ ახლა დღეს ამ ეთერში ვართ, ერთ რამეს ადასტურებს, რომ საქართველოში არჩევნები პოლიტიკურა და კულტურულა დავიდა სხვა დონეზე. ეს თემები, მე ვფიქრობ, კიდე არის რაღაც რეციდივები, არაფერი პრობლემა არ არის. Მე თამარი მინდა ჩემი ახალგაზრდა მეგობარი დავამშვიდო, უთხრა რომ პლაკატების ჩამოხვით შენ ხმებს არ დაკარგავ და ვერც ვერავინ ვერ მოიპოვებს ქამხვებს. უნდა გითხრათ, ეს უბრალოდ ცოტათი უკულტურო ელფერს მატებს ამ არჩევნებს, რაც არ გვიხდება, უბრალოდ ეს არის და ეს მეტი არაფერი. თანჩენი ახლა ერთი რამ მინდა კიდევ თქვა. Tamars ხარს უჭერენ ჩვენი კოალიციის ლიდერები. ჩვენი კოალიციის ლიდერები არიან პრემიერ-მინისტრი, მინისტრები, ვიცე-პრემიერები, ასე იგი პარლამენტის წევრები, პარლამენტის სპიკერები, ვიცე-სპიკერები, ჩემო ბატონო და ეს არის ძალიან ჩაოლებრივი და ნორმალური მოვლენა. მე მინდა ქალბატონ ირმასაც, ყველა ოპოზიციურ პარტიასაც უთხარ, როდესაც ისინი მოვლენ ხელისუფლებაში და ჩაატარებენ კამპანიას, აუცილებლად მათი მხარდამჭერებიც სწორედ ასეთი თანამდებობის პირებიც იქნებიან. ეს არის ჩაოლებრივი ამბავი. ეს ხდება მთელ მსოფლიოში, ეს არის საქართველოშიც, ამიტომ მე მესმის, ოდესაც ასე იგი ოპოზიციონერი ამბობს, რომ აი მინისტრი მიდის, ის ხარდასაჭერად, ჩემ ხარდასაჭერად, ესეთი ფუფუნება მე არა მაქვს, ეს გასაგებია, მაგრამ ეს მე კიდე ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, ოდესაც მოვა პოლიტიკური ძალა ხელისუფლებაში, შემდეგ დაიწყებს კამპანიის ჩატარებას, მასაც ექნება ასეთი კომფორტი, რომ მისი ხარდამჭერები იქნებიან პრემიერები, ვიცე-პრემიერები და ასე შემდეგ. თუმცა არჩევნების მიღმა არ არის აუცილებელი, რომ ისე დავჭამოთ ერთმანეთი, მე არჩევნები რომ დამთავრდება ერთმანეთის თვალებში შეხვდეს, არ შეცვლის მითუმეტეს ბევრს გვიბრძოლია ერთ ფრონტზე. ბატონო და თქვენთან გადმოვალ თუ შეიძლება სიტყვას და მე ძალიან მინდა შეაფასოთ ქალბატონი თამარის წინაშე არჩევნო კამპანიამ, რომ თქვენ ძალიან ბევრ შეხვედრას დაესწარით და თავად ნახეთ განწყობა ადამიანების და ბიზნეს ფორუმზეც თუ შეიძლება რაც ჩატარდა საგარეჯოში იმისთვის რომ დასაქმდეს იქაური მოსახლეობა. საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება. სიამოვნები, დიდი მადლობა. ალბათ მე მერჩივნა რომ უფრო მეტ შეხვედრაში მიიღო მონაწილეობა, თუმცა პარლამენტში ჩვენ საკმაოდ დაძაბული სამუშაო გრაფიკი ჰქონდა, რაც მოახერხა ეს მოახერხა. ფიათ საინტერესო შეხვედრებია, მე რაუნდენიმე დიდ სოფელში სპიყავ მათ შორის. თამარი ძალიან იოლად ახერხებს ადამიანთა ურთიერთობას, ძალიან კარგია, საცხელთა ძალიან კარგია, როდესაც ის თავის არგუმენტებით ძალიან ხშირად თქვა ოპონენტების თქვა არგუმენტებს ასეთ ასეთ კარგი ფორმით, არა თქვა დაძაბული, არა მშვიდად, ну საერთოდ ასეა. კვალიფიციური ადამიანები არიან უფრო მშვიდენი, მათი გარეგნულად გადაცემა უფრო მშვიდია, ვიდრე ხშირ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ასეა და შეხვედრებიც ასეთი იყო უშუალო, საკმაოდ კარგი ფონია ახლა ზვიადეც საუბრობდა რა ფონი, მე მაგალითად ბატონო ზვიად გახსოვთ თქვენ ერთი წლის განმავლობაში ოფისი არ მაქირებებინეს ხარაგაულში არჩენები რო იყო. ეხლა ხო ოფისი არ მაქირებებინეს რუსთავში. ხო, ასე იყო რუსთავში და ასე იყო ყველგან. ეხლა დღეს საკმაოდ საინტერესოა, როდესაც ოპონენტების მოდიან შეხვედრებზე, სვამენ კითხვებს და კიდევ ამბობ რომ როდესაც ოპონენტი შვიდ გარემოში სვავს კითხვას, მას აქვს გარკვეული კითხვა, ამორჩეველი, სწორედ ჩვენ გვჭირდება ასეთი ამორჩეველი, რომელიც წინასწარი ჩამოყალიბებული, არამედ უსმენს კანდიდატს და შემდგომ მიიღებს გადაწყვეტილებას. და ვფიქრობ, რომ ყველა სოფელში, სადაც ძალიან ბევრი პრობლემაა ახლა, ბუნებრივია, ჩვენ მივიღეთ ეს მემკვიდრეობა, გარკვეული პრობლემები გადაიჭრა, მაგრამ ჩვენ კიდევ გვჭირდებათ საკმაო ხანი, რომ ესე იგი, ვთქვათ, დიდ პრობლემათა უმრავლესობა რომ მოაგვაროთ და ვფიქრობ, რომ თამარი ძალიან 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 კარგი დეპუტატი იქნება და სწორედ ის რომ საგარეჯოში ამდენი პრობლემა, ესე როგორც ყველგანა პრობლემებს ჭირდება სწორედ კვალიფიციური ადამიანი, საკითხები სწორად ამყენებელი, სწორად გამჩევი ამ საქმეების, რაც შეეხება საკმაოდ საინტერესო ბიზნეს ფორუმი გამოვიდა უშენ, მართლა საგარეჯოს მასშტაბით იმდენი რამ გამოჩნდა. რამდენი პერსპექტივა ახლა, იქ იყო ლაპარაკი ტურიზმზეც, იყო ლაპარაკი მათ შორის კულტურულ ტურიზმზე, იქ იყო საუბარი იმ ინვესტიციებზე, სადაც დაწყებულია საგარეჯოში, არა მხოლოდ რეზიდენტი, არამედ არარეზიდენტი უცხოელი ადამიანების მიერ იყო იმ ძალიან დიდ პერსპექტივაზე საუბარი, რაც აქვს სწორედ ამ ძირძველ მიწას და სწორედ რომ ყველაფერი ერთად უცხოდ აღმოჩნდა, რომ
იმ რამდენი რამის გაკეთება შეიძლება ამ დროს? და ჩაგიჭრები უკაცრავად, პირველად გავარკვიე გუშინო, თურმე საგარეჯოში შეიძლება ზეთისხილის პლანტაციები გააშენო. და ბიზნესმენმა, რომ იქ იყო ბიზნესმენი, რომელმაც 200,000 გაახარა ხე ზეთისხილის და ტონობით, ესე იგი, ახლა გადამამუშავებელ მეურნეობაზე არის საუბარი რაღაცა და მე არ მეგონა ნამდვილად თუ ზეთისხილი საქართველოში შეიძლებოდა ასე მასშტაბურად მოსულიყო. მე მგონია, რომ ეს მარტო საბერძნეთში და ესპანეთშია მარტო ეს ფუფუნება. საგარეჯოში ეს დაწყებულია 2-3 წლის წინ დაუწყე. მე მქონდა უბრალოდ იმ ადამიანს უსვენდი, რომელიც ლაპარაკობდა, მეც გახლდით, გუშინ დაგვიანებით მივედით, მაგრამ ნახეთ და უკაცრავად, უბრალოდ მინდოდა რომ თქვენი ეს გამემყარებინა ეს პოზიციები. და ასევე, ესე იგი, აღმოჩნდა, რომ არის ეხლა ამ საქმეს სჭირდება სწორედ კვალიფიციური ადამიანები, ინიციატივები, იდეები და სწორედ რომ თამარი ძალიან კარგად შეძლებს იმას, რომ ჩვენ ახლა საკანონმდებლო ცვლილებებით და კანონმდებლობით ხელი უნდა შევუწყოთ მათ, რომ კიდევ უფრო უკეთ აწარმოოთ ეს საქმიანობები და კიდევ ამბობ, რომ ამ კუთხით პარლამენტის საქმე რაც არის, ანუ კიდევ ერთხელ გამოჩნდა გუგულში, როგორ გჭირდება ჩვენ კვალიფიციური ადამიანები. ძალიან კარგი ღონისძიება იყო. მე მაგალითად ფიქრობ, რომ ხარაგაულშიც მსგავსი ფორუმი დავნიშნოთ. არა, ეხლა მალე დროში ასე ერთად შეკრული ყველაფერი ფრიად საინტერესო. ერთად შეკრული ადგილობრივი ბიზნესი იყო, რა თქმა უნდა, თავის რაიონს ბევრად უფრო მეტად წაადგება და უფრო, როგორ გითხრათ, აი კარგად შემჭიდროებულად და ზუსტად გამოიყენებს თავის ენერგიას იმისთვის, რომ რაიონი ამუშავდეს. მე ზუსტად ვიცი, რომ თავარი ამის ხელმძღვანელობა შეძლებს. ისე ერთ რამეს დავამატებ, ეხლა თამარის საუბრებს როცა უსმე საგარეჯოელთა, ძალიან მინდა რომ საგარეჯოელი ვიყო და ამორჩეველი ვიყო. ძველი გულით ვამბობ. მე სხვა შორს ბინახავს ამორჩეველი, როგორ მოხსნა ჰაერში თამარმა, რომელიც გამრაზებული იყო მასზე და აქვს ისეს ნიჭი ამ ქალბატონს. მობილურია პირდაპირ ეთერში, ეს არია უფრო სწორად უკაცრავად. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? არის მის თქვენი ხმა უკაცრავად? ალო, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? ალო, ალო, გისმენთ ქალბატონო, პირდაპირ ეთერში ხართ? ერთი რამინდა გითხოთ, თქვენ რა უკვე ისა დარწმუნებული ხართ, რომ გამოიმარჯვოთ არჩევნებში? დიდი მადლობა, დიდი მადლობა ქალბატონ, დარწმუნებული ხართ, რომ გამოიმარჯვოთ არჩევნებში? ძალიან კარგი კითხვა, სხვათა შორის რაც უფრო მეტი ესეთი კითხვა წამოაჩენს, მაგრამ მით უფრო კარგად უპასუხებთ ჩვენ. გიორგი ძახის კი 4 კი აქვს გიორგი, მე გქონდა თამარს, არა 1 2 3 4 5 კი აქვს თამარს, კი თამარი იმარჯვებს. გისმენთ გიორგი, რატომ იმარჯვებს თამარი? არა ბევრი კი დაამატეთ, ერთი არა. არა, ეთერ ჟურის 5 დაახლოებით თვენახევარია, რაც არჩევნო კამპანიას ვეწევით საგარეჯოში, ვიყავით ყველა სოფელში, რამოდენიმე სოფელში ვიყავით 2-2 ჯერ. ჩვენ იმ ხალხის განწყობა, რომელ ადამიანებსაც ხვდებით და იმ ხალხის ნდობა და ასევე ის, რომ ქალბატონი თამარი არის სახელისუფლებო კანდიდატი და საზოგადოებას აქვს გამოცხადებული ნდობა კოალიცია ქართული ოცნების მიმართ, საგარეჯოში ძალიან მკვეთრად არის გამოჩენილი და ჩვენ ზუსტად ამ მომრჩევლების განწყობის საფუძველზე გვაქვს ესეთი დარწმუნებული პასუხი, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ არჩევნებში. მაგრამ ანუ მინდა მიმართო და ვისარგებლო ეთერით საგარეჯო ამ მომრჩევლებს, 31 ოქტომბერს არ დაიზარონ, მოვიდნენ არჩევნებზე და ხარი დაუჭირონ ქალბატონ თამარს, რომელს უბრალოდ ეს ზოგი სადაც გადაადგილების პრობლემა აქვს, მაგრამ ისე განწყობა არის ის, რომ ჩვენ ხარს გვიჭერენ და ამიტომ ვიძახით ესე განსაკუთრებით. ბებიების შეხვედრები მახსოვს მე, რაც ნახე ბატონო, ზიად ისეთი გემრიელი ჩაიხუტება ხოლმე ესე გულში თამარს, აღარიშობენ კარგახანი. აი გისვე თქვენი გამოცდილებიდან ეს რას ნიშნავს? მე გუშინ ვიყავი 2 შეხვედრაზე თამართან ერთად, ერთი იყო თოხლიაურში, რომელიც იყო ასე ვთქვათ ცოტათი უფრო აქტიური შეხვედრა, იმიტომ რომ იყო კი იყვნენ, ესე იგი, ირმას ხარდამჭერებიც მოსულები და საინტერესო გამოვიდა ძალიან. ეხა იქ ჩვენ ნახეთ ადამიანები, რომლებიც საყვედურობენ, რომ არაფერი არ გაკეთებულა ქვეყანაში და მერე ამის შემდეგ ეხა არაფერი არ გაკეთებულა, რა თქმა უნდა კაცო, ეხა პირდაპირ თქვათ ყველამ, რომ ეს ქვეყანა არ არის მდიდარი ქვეყანა. ჩვენ ვიცით რაც არის გასაკეთებელი და რამდენიც არის გასაკეთებელი, მაგრამ როცა ვეკითხებით ჩვენ იმ სოფლის მოსახლეობას, შევეკითხე გუშინო ჯანდაცვის საყოველთაო ჯანდაცვის დაზღვევის პროგრამა, სადაც 400 მილიონს ხარჯავთ, გაკეთდამეთ კი პატიოსთან დამეთანხმდნენ, გაკეთდა და ძალიან კარგიაო. უფასო მშობიარობა არის მეთქი საქართველოში, არისო და ძალიან კარგია. უფასო სახელმწიფოები არის მეთქი,
არისო. აი ხა სოფლის მეურნეობაზე გადავიდეთ თქო და ვისაუბრეთ ამაზეც რა. კომუნისტების ვერ ამდენი მიწა მოხნულა მთელ საქართველოში, არა მარტო კახეთში რა. დამეთანხმდნენ რომ არაო. თუ მომხდარა რომ სასუქი ტექნიკის შეძენა ეს ყველაფერი ხელისუფლება დახმარებია ხალხს და ასეთი მიმართულებით ნაბიჯი არ მომხდარა ეგეთი რა. სარწყავი სისტემა, რომელიც კომუნისტების მიერ დაინგრა მთლიანად, მთელი საქართველო იყო დაფარული სარწყავი ქსელით. კომუნისტების შეცვლის შემდეგ საქართველოში ძირითადად საქართველო ქართველები დაკავებულები ვიყავით ჩვენ ამ მილების ამოღებით მიწიდან და გაყიდვით, ან დაანგრევით, ან რაღაც წყობიდან გამოყვანით. 100,000 ჰექტარზე მეტი მთელი საქართველოს მასშტაბით არის გასარწყავიანებული, მათ შორის კახეთში დიდი რაოდენობით. ვიცით რომ კახეთში წყლის პრობლემა არის მთავარი, სარწყავისაც, სასმელისაც, მაგრამ თვითონ კახელები ხო ხედავენ რომ ეს კეთდება. რა თქმა უნდა, ერთ სოფელში რო გაკეთდა მეორესაც უნდა და ის მეორე ბრაზდება, რომ ჩემთანაც მინდა დროზე გაკეთდეს, მაგრამ ხახო ეს თანდათანობით ყველაფერი გაკეთდება. სერმის სეტყვის საწინააღმდეგო დანადგარი როდის ამუშავდა საქართველოში, თუ ვინმე მეტყვის ამას. აგრო დაზღვევა, თუ ვინმე მეტყვის, რომ ეს მომხდარა. თუ ვინმე იტყვის, რომ დამისეტყვა ვენახი და ხელისუფლებამ კომპენსაცია მომცა. ესენი არ მოხდა ყველაფერი კახეთში. კახეთში არის ცოტათი უკმაყოფილება, ღიად ვილაპარაკოთ ყურძნის ფასთან დაკავშირებით, მაგრამ ყურძნის ფასი შარშან წინ შევიდა 100 მილიონი ლარი, კახელების ოჯახში შარშან შევიდა 120 მილიონი და წელს შევიდა 91 მილიონი. ეს ასია ხალხო, იქ რაც მოხდა უკრაინაში და რუსეთში, მე მინდა ხა თუ გვიყურებენ საგარეჯოერლები, კახელები თუ გვიყურებენ, უბრალოდ ყველამ უნდა იცოდეს ეს ამბავი, რომ როდესაც ხდება ეს ჩვენს რეგიონში ასეთი ამბები, რა თქმა უნდა ეს შარშანდელი ღვინო ვერ გაყიდა იმ ღვინამ და წელს ნაკლები დაჭირდა ჩასაბარებლად, ამიტომ იყო ფასი ნაკლები. მაგრამ იმ რეგიონში თუ ხედავთ, ხა რაღაცა ერთგვარად კონსერვირება მოხდა, ახლა ეს პრობლემა არც მოგვარებულა, ისევ ცხელია, ისევ არ ვიცით რა როგორ იქნება, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ წელს სხვა ვითარება იქნება. ამას ბაზარი არეგულირებს, ესე ძალიან კარგად ესმის ყველას, მინდა გითხრა და ეხა გაკეთებულა, არ გაკეთებულა, ამაზე თუ კი ესე იგი ჩვენ ვილაპარაკებთ, მზადა ვართ ამისათვის, განა ვინმე სამე უკანა იმდენი რამ არის მართლა გაკეთებული, გინდა ინფრასტრუქტურის მიმართულება. სოფელი არ არის დარჩენილი მთელ საქართველოში, სადაც ერთი თავი საქმე რამე არ წამოიწყო 2012 წლის მერე ჩვენმა მთავრობამ, იგივე ირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით და იგივე ადგილებზე აქტიური ხალხის ხელმძღვანელობით და რაღაცა იგივე გზები, იგივე წყლების გაყვანა, იგივე კანალიზაციები, იგივე ჩვენ ბატონო კომუნალური რაღაცა სხვადასხვა ისინი გაზის გაყვანაზე როცა საუბრობენ, ეხა საგარეჯოში გაზი ხო შევიდა, ეხა ლაპარაკია იმაზე რომ ოჯახებში რატო არა შემოვა ხალხო ოჯახებშიც, ეხა ყველაფერი დაწყებულია ეს პროცესი გუში. არა, ერთი თამუნას ეს უნდა უკმაყოფილო იყო ერთი ადამიანი ბაღშიო, ესე იგი ბავშვები მეყინებიან სიცივითო, იმ ბაღის მასწავლებელი მოვიდა მერ და ესეთ რამ ითხრა რომ არასდროს არ ღირსებიაო ჩვენ ამ სოფელში გაზი არ იყო საერთოდ რა, თოხლიაურში შემოყვანილი არისო გაზიო, სკოლაცო გაზიფიცირებულა, უბრალოდ ჩასართავიაო და ჩაირთვებაო რა რაღაცებს, ახლა ბოლოს ამონტაჟებენ და როცა გათბობის სეზონი ოფიციალურად იწყება, ხო მაშინ ჩაირთვება ეს ამავე და ეხლა როდესაც ამბობს ეს ადამიანი რომ ბავშვები მეყინება, ბახში ვერ დამყავს რაღაცა, ან არ არის ინფორმირებული, ან შეგნებულა ცოტათი უტრირებას აკეთებს. მე ეხლა რა მინდა რომ ვთქვა, თამუნასთან დაკავშირებით უბრალოდ ერთი რამ არის, პრაგმატული მოსაზრებით უნდა მიცეს ყველა ხმა, ხო? არ არის ახლა რომანტიკი თხმის მიცემა, ეს იყო პირველად ზუიად გამსახურდია, რომ ჩაატარა არჩევნები, მაშინ ესე იგი ყველა იყო კომუნისტების წინააღმდეგი და გვალმა მაგიდა მიიღო დიდი მხარდაჭერა და იყო რაღაც ჰეროიკული რაღაცა თემები რა, რატომ გამოიმარჯვა მაშინ დაუშვათ ოპოზიციამ და გვალმა მაგიდა. ეხა დღეს ყველა უნდა დათვალოს პრაგმატულად, თუ ვის რას მისცემს. ეხა მე ერთ რამეს ვიტყვი, ჩვენ 86-ნი ვართ უმრავლესობაში, 97 იქნება თამარი, 87 ადამიანი გაცილებით დიდი ძალაა იმისათვის, რომ ჩვენ ერთმანეთს ვეხმარებით. მე რუსთავში როდესაც მაგ რაიმე ტიპის პრობლემები, იგივე რუსთავის მარნეულის გზის თემა როცა მქონდა, იაღლუჯის მთის გამწვანების პროექტებზე როცა მუშაობთ, ყველა მიდგა მხარში, მთავრობაც მხარში მიდგა, დეპუტატებიც, უმრავლესობაც, პარლამენტის თავმჯდომარეც. ამიტომ ჩვენ იმას არ ვამბობთ, რომ ახლა თამარი თუ იქნება, ესე იგი დეპუტატი შენ, ესე იგი ჩამოგივლის ახლა და 100 ლარს გაჩუქებს, ან 1000 ლარის საქმეს გაიკეთებს.
ეს არ შეიძლება, კანონით ვერც გაგიკეთებს და თამარი ისეთ რამეს არ დაპირდება არავის, რაც არ შეიძლება. მაგრამ ის რომ გასაკეთებელია მთავრობის მხრიდან, თქვენ გონიათ რომ ახლა საგარეჯოს ფული ეყოფა იმ პრობლემების მოგვარებას, რა პრობლემები საგარეჯოშია? ამას ხო ცენტრალური ბიუჯეტიდან ჭირდება ფული. ცენტრალური ბიუჯეტიდან რასაც ფული ჭირდება, ჩვენ მაჟორიტარები ამის ლობირებას ვახდენთ, როდესაც ცენტრალური ბიუჯეტის აბარა, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი საქმე და ამის ლობირებას ვახდენთ. ამის ლობირებაში გაცილებით უფრო ეფექტური იქნება თამარი. მე უბრალოდ ეს კანდიდატი ვიდრე თუნდაც ოპოზიცია მობილური უნდა შემოუშვა, ეს არის ბოლოს არის ეთერში, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. Алло. დიახ, მოგესალმებით პირდაპირ ეთერში. მოგესალმები, ბატონი. ჯიჟუგურთან მე ჯოს პატერზე შეკითხვა რომ. გისმენთ. რატო გონია ჯიჟუგურს რომ ესე იგი რესპუბლიკელების როგამ ისავენ იმით რეიტინგი ეცევა ქართულ თამარს? კარგით, მადლობთ. დაახლოებით გავიგე კითხვა. კიდე ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, თამარი არ არის რესპუბლიკელების კანდიდატი, ესაა კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი და ეს არის ჩვენი საერთო პოლიტიკური გუნდის არჩევანი. ამიტომ კიდე ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ თემა რომ აი რესპუბლიკელების დაყენებული არის თამარის კანდიდატურა, რომ ესე იგი კოალიცია არ უჭერს ხარს, ეს არის ყველაფერი მესმი საარჩევნო ტაქტიკა არის, ტექნოლოგია არის, ესეთ ტექნოლოგიები მოსული ამბავი არის პოლიტიკურ ცხოვრებაში, მაგრამ მე მინდა სიცხადე შევიტანო სიტუაციაში და გითხრათ კიდევ ერთხელ კვირა არის ზეგ იქნება საგარეჯოში დიდი შეხვედრა, სადაც კოალიციის ყველა ლიდერი ყველა საგარეჯოს ცენტრში თამართან დაკავშირებით კიდე ერთ ვიტყვი მე ჩემო კარგო ვიტყვი იმას, რომ ეს არ არის ადამიანი, რომელიც ზემოდან ელაპარაკება სხვა ადამიანებს. ის დეპუტატი მას, ესე იგი, მე ვიცნობ, დიდი ხანია, ეს არის კომუნიკაბელური თბილი ყურადღებიანი ადამიანი და თუ გინდათ სიმართლე, მაჟორიტარის აი ეს თვისება არის ერთ-ერთი უმთავრესი თვისება. როცა თუ გახდა ვინმე მაჟორიტარი და მერე კუდი ყავარზე გადოდა, არ დაელაპარაკა არავის და ზემოდან დაუწყო ყურება, აი აქ არის უკვე პრობლემა. ნამდვილად გარწმუნებთ, რომ ესეთი და აი თამარის სახით ჩვენ გვეყოლება ნამდვილად ხალხოსანი დეპუტატი, რომელიც იქნება ძალიან ახლოს თავის ამომრჩეველთან. ეს არის მნიშვნელოვანი შტრიხი თამარის ხასიათში და მის პორტრეტში პოლიტიკურში უკვე. ამაში ნამდვილად დაიჭერება ბატონ ზვიანძიძიგურს, იმიტომ რომ მას ძალიან დიდი საარჩევნო გამოცდილება აქვს. გარდა ამისა, ერთი კი გიორგი ზერეკიძისგან, მეორე კი კოალიციისგან. ბატონ თამარი იმარჯვებს საარჩევნოში. თქვენთან მინდა გადმოვიდე ბატონ ელევან, ისევ კითხვით, რატომ მომზადეთ, რატომ ჭერთ ბატონ თამარს ხარს? აი რა დატოვა ამ ადამიანმა თქვენში ასეთი? კი ბატონო, აღხსენებ. თუმცა აი კარგი დახასიათება მოგცა მაჟორიტარის ბატონ მაზვიატმა. ისაუბრეს მომხსენებლებმა და მათ სიგივე აზრი მაქვს. ხარ ბატონ თამარს მე არ ვიცნობდი, მაგრამ როგორც განათლებული პიროვნება ნამდვილად შევიგრძენი მასში, რომ განათლებული ადამიანი ბრძანდება და რა თქმა უნდა საზოგადოებას ძალიან სჭირდება განათლებული ადამიანი, რომ სწორად განსაზღვროს ის პრიორიტეტებიდან რომელი არის სწორი და შესაბამისად მიიტანოს აღმასრულებელ ხელისუფლებამდე ის მოთხოვნა, რაც სჭირდება საზოგადოებას, ამ შემთხვევაში საგარეჯოს საზოგადოებას და შესაბამისად მეც ვარ პრაგმატული და ამის გამო უჭერ ხარს ქალბატონ თამარს. მესამე კი ქალბატონ თამარს, ჩემგან კი გაქვს თამარსულ, ბატონ თქვენი კი გვაინტერესებს. რა თქმა უნდა, ესე იგი ეს არის ძალიან ესე იგი დიდი კი ხონიერი თქვენსავით. ესე იგი საერთოდ როცა წარმოვიდგენ იმას, რომ კონდეს არჩევანი საშუალება, რომ პარლამენტში შენ წარმოადგენლად შეიყვანო ესეთი კიდევ კვალიფიციური მწოდნე, თბილი, კარგი ადამიანი, როგორც არის თამარი, ახლა ეს შანსი ხელიდან გაუშვა კიდევ ჩვენს პარლამენტს ზოგადად, ალბათ ასეთ პარლამენტს არაკლია ადამიანები, რომელიც შეიძლება სხვებზე ხმამაღლა ლაპარაკობენ აწეული ტონით, მაგრამ რას ლაპარაკობენ, ცოტა ძნელი გასაგებია ხოლმე. ჩვენ გვჭირდება კიდევ, ჩვენ ვართ ძალიან ისეთ მომენტში ახლა, ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით ქვა გარკვეული სერიოზული ვალდებულების შესრულებელი. ამიტომ არა მარტო ამიმართულებით, არამედ ჩვენ ძალიან სერიოზული ნაბიჯები გვაქვს გადასადგმელი ევროინტეგრაციის მიმართულებით, ვიზალიბელაცია არ ვიცი. იმდენი გამოწვევა ახლა, არ ვიცი, ამ დროს კონდეშანსი იმისა, რომ ადამიანი, რომელიც არის მაღალი კვალიფიკაციის იურისტი, რომელმაც იცის ეს სისტემები, რომელსაც იცის ურთიერთობები, ანუ იცის ასევე დავანებთ სხვა სხვა ის ენას, რომელიც უცხოელებს რაც ეს რომელიც ენისაც
გადაღა ჩემს არის რამდენიმე ადამიანის გაყოლება არ დაჭირდება ვერ. ხო, ამასთან დაკავშირებით, ამიტომ ასეთი შანსი მე ვფიქრობ საგარეჯველებს ნამდვილად ეთყობა თუ ასე სერიოზულ შანსს არ გაუშვებენ ხელი და ეს მარცხულებს ამაში. თუნდაც კიდევ ამბობ რომ სწორედ ისო დაინტერესება, რაც მე ვნახე იქ შეხვედრებზე, ადამიანთა ინტერესი ყველაზე ცუდია, როცა ადამიანები არ ინტერესდებიან, არიან ისე, ზოგადად მოვიდნენ შეხვედრაზე შეხვედრისთვის, აშკარა ინტერესია, კითხვებია და როცა კითხვებს ვავ და ასეთ პასუხს იღებ, ასეთ არგუმენტს იღებ, ბუნებრივია ხო ჩვენ ადამიანები გონიერი არსებები ვართ და ამიტომ თქვათ გონიერ გაზრდილებასაც მივიღებ. სწორედ ეს არის მე უარგუმენტო, იმიტომ რომ მე მინდა, იმიტომ კი არა კი, არამედ იმიტომ რომ ქვეყანას უნდა, პარლამენტს უნდა და იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს არიან საგარეჯოში და რომლებიც რომლებსაც აქვთ კიდევ ამბობ იმისი საშუალება, რომ ასეთი კვალიფიციური ადამიანი მიცენ გზა პარლამენტში და თვითონვე ნახავთ ყველა თუ როგორი დეპუტატი იქნება თამარი ეხლაც და ერთი წელი ლო გაუდა შემდეგ უარჩენები იქნება მერეც. ბატონო, დამოდით ორი წუთი დარჩა გადაცემის დასრულებამდე. მე ძალიან მოკლედ ვიტყვი 2011 წელს ქალბატონი თამარი ყო ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტების ადამიანის უფლებების ოფისის, ასევე გაეროს განვითარების პროგრამის მოკლევადიანი ექსპერტი 2011-2013 წლებში მუშაობდა გაეროს განვითარების პროგრამის მართლმსაჯულების ხელმისწვდომობა და ადამიანის უფლებათა დაცვა პროექტის კოორდინატორად. 2012-2014 წლებში იყო ფონდღია საზოგადოება საქართველოს ადამიანის უფლებათა კომისიის ექსპერტი და ასე შემდეგ. ქალბატონი თამარი, წუთნახევარი ზუსტად თქვენ დაასრულეთ დღევანდელი გადაცემა და მიმართეთ თქვენ ამომრჩევლებს რა საპირებს საგარეჯოსთვის და ჩვენ მისაუბრეთ გომბორზე, მაგრამ აი დანარჩენი ნაწილებისთვის რა საპირე დამბეს. ძალიან სამწუხარო, ძალიან ცოტა დრო გრჩება, ძალიან საინტერესო ინიციატივა წამოვიწეთ გუშინ, ეს ბიზნეს ფორუმი, რომელიც გაკეთდა და ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რომ საგარეჯოს რეალურად აქვს ძალიან კარგი პოტენციალი იმისთვის, რომ საშუალო მეწარმეები დაინტერესდნენ, რომ მათ ბიზნესის წარმოება დაიწყონ, გამოვყავით რამდენიმე მიმართულება, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ვთქვით, რომ საგარეჯოს ყველაზე დიდი პლუსი ის არის, რომ ის არის თბილისთან ძალიან ახლოს და შესაბამისად ძალიან ბევრი პროექტის განხორციელება არის თბილისში შესაძლებელი. ეს პროექტი იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ყველაზე სერიოზული პრობლემა, რომელიც ჩვენ მოსახლეობას აწუხებს, არის სოციალური თემები, მათ შორის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანია დასაქმება. ჩვენ ბიზნესის ხელშეწყობით აუცილებლად ხელი უნდა შევუწყოთ სამუშაო ადგილების შექმნას. ეს გრძელვადიანი პერსპექტივაა, მე ვერ დავპირდები შეუსრულებელ დაპირებებს, ვერ მივცემ ამ მრჩევოს, მაგრამ ჩვენ ამის თაობაზე ვიზრუნებთ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ჩვენ 29 ოქტომბერს შევხვდებით ისევ ეთერში ერთმანეთს.